ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენ თქვენი ყურადღება გვჭირდება მაყურებელო, გეტყვით იმას, რომ საინტერესო როგორ უნდა გაშუქდეს კულტურისა და ხელოვნების საკითხები მედიაში. აი სწორედ ამ მიზნით საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტურ კონფერენციასა და კონკურსს აანონსებს. შესაბამისად ამ თემაზე უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად. ბატონი გოგა ჩართულანი არის ჩვენთან ერთად თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის მედიისა და მას კომუნიკაციის პროფესორი დილა მშვიდობის. გვიხარია რომ ჩვენთან ერთად იმყოფებით სტუდიაში. იმედია ჩვენი არ გეშინიათ. ჩვენ საშიშები უკვე აღარ ვართ. ირიქი თქვენთან ყველაზე კარგია ახლა ყოფნა. თვითონ არაფერი საშიში აღარ არის. გვიხარია ხო ბატონო გოგა გნებავთ კონფერენციით დავიწყოთ მე მგონი კონკურსით დავიწყოთ აჯობებს იმიტომ რომ განსაკუთრებით მაინტერესებს აი ეს ამბავი. კი ბატონო. ჩვენ ვიცით რომ თანამედროვე ჟურნალისტიკა გაცდა უკვე ტელევიზიას, რადიოს და აქ შეითვისა ბლოგი, ვლოგი, თანამედროვე ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. აღარ განვაგრძობ. საინტერესოა, ვისთვის არის ეს კონკურსი? მისთვის, ვინც იცის ჟურნალისტიკა, ან თვითნასწავლია მიმართულებით თუ მისთვის, ვინც კარგად ერკვევა ხელოვნებაში. თუ ორივე ერთად. ორივე ერთად. ახლა რა შესაძლოა დილა მშვიდობის მაყურებელს, დილა მშვიდობის თქვენ, მადლობა. საქმე რა არის? საერთოდ დღევანდელს მიუხედავად იმისა, რომ გლობალიზაციის ეპოქაში ვცხოვრობთ და ბუნებრივია, რომ ჟურნალისტიკა გასცდა მხოლოდ მედია საშუალებების, ესეთ ტრადიციულ მედია საშუალებების სფეროს, როგორც აქამდე იყო და განსაკუთრებით სოციალურმა მედიამ პრაქტიკულად გაიწოვა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, არეალი ჟურნალისტების მოღვაწეობის, მაგრამ ამას სწორედ განაპირობა ის, რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი გახდა დარგობრივი ჟურნალისტიკის განვითარება. ანუ ადამიანებს ჭირდებათ ინფორმაციის მიღება იმ ადამიანებისგან, ვინც ამ ინფორმაციას სანდოდ მიაწვდის და სანდოობა არის პროფესიონალიზმში და ცოდნაში ამა თუ იმ სფეროში. გარკვეულწილად ექსპერტების საჭიროება უფრო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც მე უზარმაზარ ნაკადს ვიღებ ინფორმაციისას, მათ შორის კულტურასა და ხელოვნებასთან მიმართებაში, ბუნებრივია მე უნდა ავირჩიო ვინ იქნება ჩემი ინფორმაციის მთავარი წყარო, ანუ ის ვისაც მე ვენდობ. ამიტომ ვენდობ მხოლოდ იმას ბუნებრივია მომხმარებელი, რომელმაც იცის ესე თუ ის საკითხი, გამოცდილი ამა თუ იმ სფეროში და მას აქვს კვალიფიკაცია, იმიტომ რომ ის ამაზე მუშაობს. ამიტომ დარგობრივი ჟურნალისტიკა და მათ შორის განსაკუთრებით ახლა ჩვენი მნიშვნელოვანი სფერო, სადაც ჩვენ ვართ ორიენტირებული, ეს არის კულტურისა და ხელოვნების საკითხების გაშუქება, ეს არის ის პრიორიტეტი, რომელთაც ჩვენ გვინდა გავზარდოთ ჟურნალისტ და ის კორპუსი, რომელიც იმუშავებს სწორედ ამ მიმართულებით, რაც საკმაოდ დეფიციტურია მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მედია საშუალებაში ძალიან ბევრი ჟურნალისტი მუშაობს სწორედ ამ მიმართულებით. დეფიციტურია სწორედ ერთი რამის გამო, იმის გამო, რომ კარგი ჟურნალისტი შეიძლება იყოს ძალიან, მაგრამ მას აკლდეს კვალიფიკაცია ხელოვნების და კულტურის საკითხების ცოდნისა. რაც პირდაპირ ეტყობა ხოლმე ამ ჟურნალისტს, იმიტომ რომ ისეთ შეცდომას უშვებს, ან შეიძლება დაუშვას, რომელიც პრაქტიკულად მიუტოვებელია, განსაკუთრებით ამას განიცდიან არა მარტო ხელოვნების მუშაკი არამედ მოყვარულნი ხელოვნებისა და კულტურისა. და ეგ იმ წუთში მეტყველებს მის კვალიფიკაციაზე და სანდოობა და მისდამი გარკვეული ინტერესი უკვე იკარგება მაყურებლისგან. ვის თუ არა თქვენ უნდა გითხოთ აუცილებლად. ეს შეცდომა გამოიხატება ხოლმე ფაქტობრივ ცოდნაში, გემოვნებაში, საკითხის აღქმაში, ყველაფერში. პირველ ყოვლისა საკითხის ცოდნაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გემოვნებით სფეროს ეს უკვე მაყურებლის იმაზეა, ინტერესი, რომელსაც გემოვნების ჟურნალისტთან შეიძლება კონდეს კონტაქტი, ასე ვთქვათ. თუ მე ვას ვენდობი, ესე იგი მისი გემოვნებაც მომწონს. მაგრამ ამ შემთხვევაში ლაპარაკია კვალიფიკაციაზე. ახლა ჩვენი უნივერსიტეტი, თეატრისა და კინოს უნივერსიტეტი სწორედ რომ ორიენტირებულია ჟურნალისტიკის მიმართულება, რომელიც მრავალი წელია არსებობს, მიმართულია სწორედ ამ დარგობრივი ჟურნალისტიკის განვითარებაზე და კულტურის სფეროს ასე ვთქვათ ჟურნალისტებს ვზრდით და ძალიან ბევრი აი თქვენი კოლეგებიც არიან აქ, რომლებიც ჩვენი აღზრდილები არიან, უშუალოდ ჩემი კლასის და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კულტურის სამინისტრომ გამოაცხადა უბრალოდ ძალიან საინტერესო პროექტი, კონკურსი, ეს არის ორიენტირი, უკვე მეორე წელია აცხადებს მას და აი ამ პროექტით გაიმარჯვა თეატრისა და კინოს უნივერსიტეტმა და აწყობს სწორედ ესეთ კონკურსს, შაშანას ჩატარდა ასეთი კონკურსი სტუდენტებისათვის და მაგისტრებისათვის, რაც ითვალისწინებს სწორედ აი ამ ორ საფეხურზე მყოფი ადამიანების, სტუდენტების მონაწილეობას ამ კონკრეტულად ნებისმიერი უნივერსიტეტის, რომელსაც შეუძლია წარმოადგინოს, აქვს შესაბამისი ცოდნა, უნარი და სურვილი და წარმოადგინოს ნებისმიერი სახის აუდიოვიზუალური მასალა, ამ შემთხვევაში არა მხოლოდ ტელე ან რადიო პროდუქცია, აუდიო პროდუქცია, არამედ ნებისმიერი სახის მულტიმედიური პროდუქტი, რომელსაც წარმოადგენს კომპეტენტური ჟიურის წინაშე და არის საკმაოდ სოლიდური პრიზები, სხვათა შორის, რაც მესმის რომ ამაღლებულ თემაზე
თემაზე ვსაუბრობ, მაგრამ დავწვილ კიდეც და ისე თქვა, სად უნდა გამოაგზავნონ ეს ეს უნდა ნამუშევრები? გამოაგზავნონ თეატრს და კინოს უნივერსიტეტის აქ მითითებულია ვებ-გვერდზე, გამოჩნდება, მე მგონი. სადაც უნდა გამოაგზავნონ ეს ნამუშევრები, ატვირთონ ეს ნამუშევრები, ძალიან გამარტივდა დღეს ცხოვრება მოტანაც კი არ არის საჭირო, პირდაპირ შევდეთ ლინკები ატვირთონ. 25 ნოემბრიდან 1 დეკემბრის ჩათვლით. ხო, ისიც უთხრეთ, პირველი პრემია 1200 ლარი, მეორე პრემია 1000 ლარი, მესამე პრემია 800 და კიდევ ერთი სპეციალური პრიზი თქვენ შეგიძლიათ. ეს სპეციალური პრიზის მოიტანა ჩვენმა ცხოვრებამ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არა მარტო, ვთქვათ, პოპულისტური თვალსაზრისით ან ინტერესის გამო თუ როგორ შეთავს და კორონა და კულტურა, არამედ სწორედ იმის გამო, რომ ვაქცინას ათამაშებთ. მეც მიიღებ მონაწილეობას. თქვენ აღარ ჭირდება. თქვენ პირიქითაც თქონდა გასცეთ რაღაც ისინი რომ პლაზმები. ამიტომ აქ საუბარი არის კოვიდი და კულტურა, ასეთი ტიპის ნამუშევარზე სპეციალური პრიზი 1000 ლარის ოდენობით არის დაწესებული და რატო? იმიტომ რომ ყველაზე მეტად ალბათ ერთ-ერთი სფერო მსოფლიო, თქვათ ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი მოღვაწეობის არის კულტურა, რაც ყველაზე მეტად დაზარავდა, იმიტომ რომ ისედაც საკმაოდ დაუცველია ეს სფერო მთელ მსოფლიოში და ყველაზე ნაკლებ შემოსავლიანი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება კულტურის მოღვაწეები ძალიან დიდ ფულს იღებდნენ და გარდან ასე ჩანდეს, მაგრამ საქართველოში მით უფრო ეს ძალიან იცით თქვენ ძალიან კარგად. ერთმანეთს და მეორემაც. შესაბამისად, აი თუ როგორი ურთიერთობაში რამ მოხდა კულტურისა და კოვიდის ურთიერთობის თემაზე, აი ამაზე თუ იმე გააკეთებს ნამუშევარს, იმის და კარგს მიიღებს სპეციალურ პრიზს. კი ბატონო, მოდი ჯეირანი. ერთ კითხვასაც დავსვენ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. მეც მაინტერესებს. ცხადია, ჩვენ არ გთხოვთ ყველა საიდუმლოს გამხელას, მაგრამ შეფასების ნაწილში რომ რაღაც ილეთების მინიშნება მივცეთ ჩვენს მაყურებელს. ვიცით რომ თანამედროვე ეგრეთ წოდებული კონტენტი არ მიყვარს ხოლმე ამ სიტყვის გამოყენება, მაგრამ მაინც უნდა იყოს მოკლე, იმიტომ რომ ბევრი დრო არა აქვს მაყურებელს, სხარტი, ბასრი, სუსტად. კიდევ რა უნდა გამოიყენონ, რა ილეთები იმისთვის რომ თქვენი და ჟიურის რა და მთავარი ერთი რამ არის, ამდენადაც კულტურაზე გვაქვს ჩვენ საუბარი და ხელოვნებაზე, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ნამუშევარი უნდა იყოს ძალიან კრეატიული და ძალიან საინტერესო. და კულტურა. ეს თავისთავად ცხადია და მასში უნდა ეგრძნობოდეს კომპეტენცია. ანუ ის, რასაც მე ვაკეთებ ვიცი, ვაკეთებ ორიგინალურად და ვაკეთებ საინტერესოდ, იმიტომ რომ აქ უფრო თავისუფალი ვარ, თქვა ვიდრე პოლიტიკის და ეკონომიკის საკითხების გაშუქებაში, მეტნაკლებად თავისუფალი ვარ ფორმის თვალსაზრისით, თხრობის მანერაც და წერის ოსტატობაც, აქ შეიძლება იყოს ესეისტური პროექტი. აქ მარტო ჟურნალისტებს არ ეხებათ, ეს ეხებათ იმათ, ვინც კიდევ ჟურნალისტურ პროდუქტს ქმნის, მათ შორის რეჟისორებს, ამ შემთხვევაში ოპერატორებს, რომლებიც ასევე ჟურნალისტურ პროდუქტს ქმნიან ტექსტის გარეშე, შეიძლება და ეს იყოს სრულად ვიზუალზე აწყობილი რეპორტაჟი ან ნებისმიერი ესეისტური პროდუქცია, რაც დღეს ძალიან კარგად იყიდება, ასე ვთქვათ, ბაზარზე, მათ შორის სოციალურ ქსელში. შესაბამისად, აი ესეთი ტიპის რეჟისორებს, ოპერატორებს, აუდიოვიზუალური სფეროს წარმომადგენლებს, დიზაინერებს და ასე ნებისმიერ შეუძლია შემოიტანოს ამ კონკურსში თავისი პროდუქცია და მიიღოს მონაწილეობა, რაც უფრო საინტერესო ორიგინალური. ბატონო გოგა, მე იცით რა მაინტერესებს, თქვენ ახსენეთ რომ შარშანაც გაიმართა ეს კონკრეტული კონკურსი. მე მაინტერესებს შარშანდელი გამოცდილება, როგორ შეაფასებდით, როგორი იყო მონაწილეობა და თემები. იცით რა, ძალიან საინტერესო იყო შარშანდელი ტური, ძალიან კომპეტენტური იყო შარშანაც ჟიური, წელსაც ძალიან კომპეტენტური ჟიური იქნება და იყო სტუდენტების ვინაობა. არა არის პრობლემა, ყოველ შემთხვევაში თითქმის უკვე მოლაპარაკებულები ვართ, უბრალოდ მე მინდა გავაჟღერო, რომ მათგან მომავალი დამსაქმებელები შეიძლება იყვნენ ამ ადამიანების, ამ სტუდენტების, მომავალი უკვე ჟურნალისტების. ჩვენ ასე შევარჩეთ ეს ჟიური, მათ შორის ჩვენი არხიდან ერთ-ერთი ბლოკის ხელმძღვანელი იქნება ჟიურის წევრი, რომელიც გადახედავს ვინ მოდის, რა კორპუსი მოდის და შეიძლება დაინტერესდეს კიდეც რომელიღაც ახალგაზრდა ჟურნალისტით და ჩვენ არხზეც კიდევ ერთმა საინტერესო ადამიანმა დაიწყოს მუშაობა. ამიტომ ეს არის გარკვეული სფერო იმისათვის, რომ თავიანთი თვითას მომავალი დასაქმებისათვის თავიანთი პრეზენტაცია გააკეთონ ამ ადამიანებმა. მე არ მინდა რომ კი, მე არ მინდა დაგვავიწყდეს იმასთან მე ვიცი დროის ფასი ჩვენს ასე ვთქვათ მედიასიურ ტელესივრცეში, ამიტომ მე მინდა დაგვავიწყდეს კონფერენციის შესახებ და ვთქვათ ამის თავაზეც, იმიტომ რომ კონფერენცია ამ საკითხზე ტარდება პირველად. ანუ სტუდენტური კონფერენცია, რომელიც ეხება უშუალოდ კონკურსის კულტურისა და ხელოვნების საკითხების გაშუქებას, ტარდება პირველად და რატომ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ერთია შენ აკეთებ პროდუქტს და მეორე რაც ჩვენთვის ძალიან დეფიციტურია და ყველაზე დეფიციტური ეს არის სწორედ მედია კრიტიკა და მედიის შეფასების. ამიტომ არის ალბათ დღეს საუბარი იმაზე თუ რამდენად ქაოტურია მედია, იმიტომ რომ რეალურად კომპეტენტური შემფასებელი არ ყავს. მას მხოლოდ ყავს შემფასებელი თვლის თვალსაზრისით, რომ გაშუქდა ეს ასე ბალანსი იყო დაცული, მაგრამ ხარისხობრივი შეფასება პროდუქტის არ ხდება. ანუ გავიგეთ რომ ნაწარმოებში ყველაფერი დაცულია, შეიძლება იყოს ბალანსიც, მიუკერძოებელიც იყოს გადასარევი, ყველანაირი სტანდარტი ჟურნალისტური, მაგრამ
რომ არ ვარგოდეს პროდუქტი იმის გამო რომ ის იყოს უხარისხო. აი ამიტომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ესეთი ტიპის კონფერენციებზე ჩვენ გვინდა სწორედ წარმოაჩინოს სტუდენტები რომლებიც აფასებენ და რომლებიც იკვლევენ სწორედ იმას თუ რაოდენ საინტერესოდ რა რაოდენობით რა სიხშირით როგორი ხარისხით შუქდება კულტურა და ხელოვნების საკითხები მედიაში. რაც ვფიქრობ რომ მედიის კვლევების და მომავალი მკვლევარებისათვის ეს იქნება ძალიან საინტერესო არა მარტო მოსასმენი და წასაკითხი, არამედ საერთოდ სფერო, რომელთაც შეიძლება დაინტერესდეს სტუდენტი და როდესაც მოსინჯავს თავს ამ მედიის კვლევების ამ ასპექტში და გააკეთებს თეორიულ შრომას, შეიძლება მომავალში ძალიან საინტერესო მედიის მკვლევარი დადგეს და ჩვენს უნივერსიტეტის მესამე საფეხური, სადოქტორო საფეხური სწორედ მედიის კვლევების აი ამ მიმართულებას ითვალისწინებს კულტურა მედიაში და ვფიქრობ, რომ შეიძლება მომავალში დაინტერესდნენ და წავიდნენ ამ მიმართულებით. ბატონო გოგა, აქვე კითხოთ კონფერენციაში მონაწილეობის თარიღებიც რო დავაკონკრეტოთ მithქვეთ. ესე იგი, აქაც ასე არის 1 დეკემბრამდე 25 ნოემბრამდე უნდა წარმოადგინონ, ასე ვთქვათ, თავიანთი ნამუშევრები, ასე ვთქვათ, დატვირთონ და შემდგომ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს ნამუშევრები, კონფერენციის მასალები პროსტად გამოქვეყნდება საიტზე, ჩვენი უნივერსიტეტის დაფუედუჯიზე, რაც მათ პუბლიკაციაშიც ჩაეთვლებათ და მომავალში ძალიან საინტერესოა მათი CV-ისთვის, რომ აქ მონაწილეობა მიღებული კონფერენციაში და აქ უკვე პუბლიკაციაც. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო იყო გოგა და თქვენი სნება. ერთი რაღაც ვიდეო უნდა ვნახოთ აუცილებლად ძალიან მოკლედ და ამით მივხვდებით ხელოვნების ძალა სინამდვილეში რამხელა. ზუსტად. ჩვენ ესე იგი ახლა ვხედავთ ყოფილ ბალერინას. პრიმა ბალერინა ეს. კი ბატონო, რომელიც გედების ტბაში ასრულებდა სოლოს, მას ასმენინებენ ამ მუსიკას და ის ცდილობს, რომ რამდენადაც შეუძლია გაიმეოროს ის ილეთები, რომელიც არ დავიწყებია. ძალიან ემოციური ვიდეო. გითხრათ, რომ თუ მაქვს 2 წუთი ამასთან დაკავშირებით, უნდა გითხრათ, რომ ზოგადად საქართველოში განსაკუთრებით მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ძალიან გვიყვარს ეს ხელოვნება, ლამაზია ბალეტი, მაგრამ აი სწორედ მას მერე რაც წეინდან ჩამოდიან ეს დიდოსტატი მსახიობები და ბალერინები, მათთან ინტერესი სამწუხაროდ იკარგება. იმდენად იკარგება ინტერესი, რომ აი ესეთი არაჩვეულებრივი ვარსკვლავი ქართული ბალეტის ვერა წიგნაძე, რომლისადმიც ძალიან სახანგრძლივი ცხოვრება ქონდა მას, მაგრამ და ძალიან საინტერესო, მაგრამ აი ინტერესი მისდამი, როგორც აი მართლა ვარსკვლავისადმი, რომელმაც შექმნა ეპოქა ქართულ ბალეტში, პრაქტიკულად გაქრა. აი რატომღაც ეს აი მე ხლა ვუყურებდი ამას და გამახსენა ქალბატონი ვერაც, რომელიც კი რეპეტიტორი იყო ასწავლიდა, მაგრამ აი პრობლემა ამაში ჩვენს და მე მგონი ერთ-ერთი თემაც გიკარნახეთ, ბატონი გოგა ჩართლანი იყო ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით კონკურსსა და კონფერენციაზე.